სამი სოფლის წარმოადგენლები ვართ. ხა სამივე სოფელში ერთი და იგივე ხილი მოდის დიდი რაოდენობით. თან არის ძალიან მოთხოვნადი თუთის ნაწარმი. გადავწყვიტეთ, რომ რაღაც გაგვეკეთებია. და პირველ ეტაპზე იმას ფიქრობთ, რომ რა უნდა გავაკეთოთ, როგორ გავაკეთოთ. პირველი ეტაპისთვის უშვებთ გავაკეთეთ თუთის მურაბა, რახან ახან თანხები, ყველაფერი თანხებთან არის დაკავშირებული და თუთის მურაბა, ჩურჩხელა, კაკლისგან თუთის წვენში ამოვლებული, ბაქმაზი, ტყლაპი და თუთის ჩირი. ანუ ყველაფერი ქონდა დაგეგმილი პირველ ეტაპზე, რას ვაკეთებდით? ერთდროულად ტყლაობს, ბაქმაზს ერთად ვერ გააკეთებ. პირველი ეტაპისთვის გავაკეთებ ტყლაპის, შევაბრალებ თუთმა, ვიღებდით სოფელში ადგილობრივ და იქიდან დავამზადეთ ტყლაპი, შემდეგ მურაბა და სათითაოდ ვაკეთებდით ამას ყველაფერს. ჩვენ ყველანი სოფლის ქალები ვართ. ეს ყველაფერი თავის დროზე ჩვენი ოჯახებისთვის ყველა ვაკეთებთ ამას აბსოლუტურად, მაგრამ ასე ერთობლივი სახე პირიქით უფრო უკეთესიც არის, უფრო ხალისიანიც არის და უფრო ძალიან კარგია. რაი, ერთმანეთთან უფრო დაგვაახლოვა, ძალიან მხიარულათას ვიყავით და რა ვიცი, ძალიან კარგი პროცესია. აი, მერწმუნეთ, ძალიან კარგი პროცესია თვითონ კეთების პროცესით სასწავლ შრომატევადი ძალიან არის, მეტყვი ვინაციც ის იმა ეს მიხდება, მაგრამ ისე რომ ვერგებულობთ დაღლა. რეალიზაციისთვის რომ გაგოშა აუცილებლად გვინდოდა ჩვენ გქონოდა ჩვენი წარმოების მარკა, ვებგვერდიც გვაქვს ასევე შექმნილი და უნდა შეგვეთავაზებინა მომხმარებლისთვის აუცილებლად სუფთა და ნატურალური პროდუქცია. ამისათვის შევქმენით ეს მარკა, ყველაფერ გვინდა რომ რეალიზაციაში ჩავუშვათ. გაფართოება გვინდა ასორტიმენტის. გვინდა გამოუშვათ ჯემი, გამოუშვათ წვენი, შავი თუთის საწებელა, არაყი, რა თქმა უნდა მას დიდი და საპონი, ეკოლოგიურად სუფთა და სამკურნალო საპონი თუთისგან. ამისთვის გვინდა ცოტა გავფართოვდეთ, რა თქმა უნდა ჩვენ 4 ქალი უკვე ამდენ რამეს მარტო ვეღარ გავუმკლავდებით, გვინდა ავიყანოთ კიდე 4 თუ არა 2 მაინც დამხმარე კიდევ. ამით იმათ ოჯახსაც შემოსავლის წყაროდ გაუჩდება დამატებით, ჩვენ კიდე მუშახელი დაგვემატება და შეგვიმსუბუქდება მუშაობა და ნახოთ რა იქნება მომავლის საქმეა ყველაფერი. ამ ეტაპისთვის პროდუქცია უკვე გვაქვს გამზადებული, ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს რომ გავუშვათ ბაზარზე. ვაპირებთ სპარში შეტანას და გავიდეს ბაზარზე. ნათელი მომავალი ქონდეს რა თქმა უნდა ჩვენს კონცერტ პროდუქციას. საკმაოდ კარგი მოლოდინი გვაქვს, იმიტომ რომ პროდუქცია გვაქვს ნატურალური, ეკოლოგიურად სუფთა. ფიქრობთ რომ დიდი მომავალი ექნება?